მწყემსთა ჭიდილი. ქართული ხალხური ერთ-ერთი თამაშია მწყემსთა ჭიდილი. ძველად მთაში მწყემსები მთელი დღე აბალახებდნენ ხოლმე პირუტყვს. საღამოობით უენეკავდნენ შინ და დააბინავებდნენ. ამის შემდეგ ვახშმობდნენ. ვახშმის შემდეგ ერთობოდნენ სხვადასხვა თამაშობებით. ერთ-ერთი მათგანია მწყემსთა ჭიდილი. ორი მწყემსი დადგება ერთმანეთის პირისპირ. დაიჭერენ სპეციალურ მწყემსის ჯოხს და ცდილობენ მთელი ძალით თავისკენ მოეზიდათ. უნდა გამოეგრიჯათ მოწინააღმდეგისთვის, თუ რომელიმე ერთ-ერთი თავისკენ გადაკაჩავდა ან გამოსტაცებდა, გამარჯვებულიც ის იყო. ასე ასპარეზობდნენ დაჯდომილ მდგომარეობაშიც.